გერმანიაში კი COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვმა 9000-ს გადააჭარბა. Am trăit în modul cel mai bine, da, samut, da, și vidia, da, mieni, a cazat, da, hurul, restorne, bi, teatre, bi, cape, bare, bi, sportul, dar, baze, bi, șeț, hotel, s-a stat la proces. Germanii, canceler, mat, coarom, covid, schramet, i s-a ținut de go vaccini, s-a dat am listam za deba, zdroda, cirdeba, am tom germanele, surcie, socialuri, contacte, bi, șeț, hotel, Angela Merkel, ma, ivara, udarom, coronavirus, it, Germania, și mosah, lobis, samut, da, ti procent, i da, impicir deba. Imedis, dila, ne skype, it, Germania, și mogoțe, snobil, pianist, dudana, mazmani, șos, da, ucau, șir, da, rahteba, europi, și uagulși, მოვისმინოთ პიანისტისა და დიპლომატის მონათხრობი. მოგესალმებით ბერლინიდან. Პანიკა ჯერჯერობით არ არის, თუმცა ვთხილობთ ზომიერების საზღვრებში, როგორც ეს გერმანელებს ჩვევიათ. Ну, ამ კვირაში უკვე დაიხურა ბაღები, სკოლები, სასწავლო დაწესებულებები. Online რეჟიმზე არის გადასული ბევრი ადამიანი და მუშაობს სახლიდან. Მაღაზიებში გარკვეულ პროდუქტებზე რასაკვირველია უკვე დეფიციტი წარმოიქმნა. Იმიტომ რომ გაუგებრობა ჯერჯერობით რა იქნება მომავალში და ამიტომ ხალხის ცდილობს მოიმარაგოს პროდუქტები. Თუმცა გამოუვალი სიტუაცია არ არის. Ну, თუ დღეს არ არის, ხო მოაქვს და ასე შემდეგ. ჯერჯერობით ქუჩაში გავდივართ, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებ, რომ ძალიან მზიანი ამინდები დაგვემთხვა. Სუფთა ჰაერზე გავდივართ, თუმცა სოციალურ კონტაქტებს და ფიზიკურ კონტაქტებს უფრო რასაკვირველია ვერიდები. ტრანსპორტის მოძრაობა რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ჯერჯერობით არ არის აკრძალული, თუმცა მე მანქანით გადავადგილდები და ამიტომ დეტალური ინფორმაციის მოცემა არ შემიძლია ამ საკითხზე, მაგრამ ზოგადად ეთყობა საზოგადოებას და ძალიან დიდ პატივს ვცემ გერმანელებს იმის გამო, რომ მათ ძალიან დიდი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა აქვთ და ხვდებიან იმასაც, რომ უშუალოდ ძალიან მაღალი რისკის ფაქტორის ასაკობრივ ჯგუფს თუ არ წარმოადგენენ, მაინც უნდა გაუფრთხილდნენ და გაითვალისწინონ საერთო რჩევები იმის გამო, რომ საფრთხეში არ ჩააგდონ უფროსი თაობის წარმომადგენლები ან ისედაც წინასწარი ჯანმრთელობის პრობლემების მქონე პირები. ბუნებრივია ფრთხილად ყველა უნდა ვიყოთ. პანიკა ჯერჯერობით არ იგრძნობა, თუმცა აი საუბარია იმაზე, რომ ევროკავშირი საზღვრებს დაკეტავს. Savaraudot განიხილებოდა დღევანდელი დღე და რითი დამთავრდება ჯერ ჩვენს ველოდებით. Minimum ერთი თვით, როგორც ცნობილია ჩემთვის. Ну, საერთო სტრატეგია და მოუწოდებენ მოქალაქეებს, რომ გაიწელოს დროში კონტამინაცია, ამიტომ უნდა მაქსიმალურად შევამციროთ კონტაქტები. დიდი მადლობა დუდანა მაზმანიშვილს.